სტიქი დაზარალებულ ლენტეხში სამუშაოები გრძელდება, ხუთი ჩაკეტილი სოფლიდან ერთთან დამაკავშირებელი გზა აღდგენილია. უხვინალექის შედეგად ადიდებულმა მდინარეებმა ქვემო სვანეთში სამი ხიდი დააზიანა. წაღებულია საავტომობილო და საფეხმავლო გზები. ხათუნა მაისურაძე მოგვაწვდის ბოლო ცნობებს ადგილიდან. Თავთა თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ შესაძლოა სტიქიის ზონაში ვითარება გართულდეს, რადგანაც მთელი დღეა გადაუღებლად წვიმს, რამაც მდინარეების წყლის დონის მატება გამოიწვია. მაყურებელი ალბათ კადრში ხედავს, რომ წყალი საკმაოდ დიდი რაოდენობით მოედინება, არის მდინარეები უკვე ადიდებული. ჩვენ იმყოფებით ერთ-ერთ მდინარესთან, ჩოლშურასთან, რომელიც გუშინ გამთენიისას ადიდა და სწორედ გამოიწვია სტიქია ერთ-ერთი ამ მდინარის ადიდებამ. თუმცა ახლა დამოკიდებული ამინძე, რა ვითარება იქნება სტიქიის ზონაში. თუმცა სასიხარულო ინფორმაცია არის ის, რომ ერთ-ერთ სოფელთან უკვე მოხერხთა დაკავშირება, როგორც უკვე აღნიშნა, ეს არის სოფელი ესიერი და გრძელდება ამ კუთხით სამუშაოები, როგორც ადგილობრივ მუნიციპალიტეტში ამბობენ. თუ კი უამინდობა მკვეთრად არ შეაფერხებს ამ სამუშაოებს, დღეს უკვე შეძლებენ ასევე სოფელ საყდარს დაუკავშირდნენ. თუმცა ბუნებრივია საკმაოდ რთულია ასეთ პირობებში მუშაობა. ჩვენთან საუბრისას გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა განაცხადა, რომ ყველა ლოკაციაზე მძიმე ტექნიკა მუშაობს და თუ კი გამოიდარებს უკვე რამდენიმე დღეში, უახლოეს დღეებში შესაძლებელი იქნება, რომ ხუთივე სოფელთან კონტაქტი აღდგეს. ასევე მდინარის კალაპოტში მიმდინარეობს სამუშაოები, მძიმე ტექნიკა მუშაობს აქაც, რადგან შეიცვალოს კალაპოტი და უკვე გახსნილი დროებითი მონაკვეთიც არ წაიღოს წყალმა. ასევე მიმდინარეობს ჰუმანიტარული დახმარებების დარიგება. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები ყველა ლოკაციაზე არიან მობილიზებულები სპეციალური ბაგირებით და კალათებით, აწოდებენ მოსახლეობას როგორც საკვე პროდუქტებს, ასევე მედიკამენტებს. ყველა მიმართულებით და ყველა ლოკაციაზე მუშაობს ტექნიკა. სამწუხაროდ მეტეოროლოგიური ვითარება ხელს არ გვიწყობს, წვიმა ისე გრძელდება. გაიხსნა ესერი საკენ მიმავალი გზა. ამ ეტაპისათვის ვცდილობთ, რომ გაიხსნას მეორე სოფელში საყდრისკენ მიმავალი გზა. და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ უმოკლეს პერიოდში აღდგეს მოძრაობა. ამასთანავე რიგდება ყველა სოფელში, ყველა მოსახლისათვის ჰუმანიტარული დახმარება, კერძოდ პროდუქტები, ამასთანავე მედიკამენტები. გზა იყო ჩაკეტილი, ხიდები წაიღო, მე თავრობის დახმარებით გაიხსნა გზა. მე შუქიც მოვიდა ჩვენთან. ნორმალურ ფორმებში ვართ ახლა ჯერჯერობით, მე დახმარებაც არის, ყურადღებაც არის თავრობიდან. გარესამყაროს მოწყვეტილ სოფლებს მიეწოდებათ უწყვეტად ელექტრომომარაგება და სასმელი წყალი. ასევე მძიმე ტექნიკა დაიწყებს უკვე რამდენიმე საათში მუშაობას სოფელ ტვიფთან, რათა მოხდეს დროებით ხიდის აღდგენა, რომ მოსახლეობამ საფეხმავლოდ მაინც შეძლოს ამ ხიდით გადაადგილება. ასევე სპეციალური კომისია უკვე შექმნილია, თუმცა ვიდრე ყველა სოფელთან არ აღდგება კონტაქტი, მანამდე კომისიის წევრები ვერახერხემდნენ შევიდნენ ადგილზე და ზუსტი ზარალი დაითვალონ. მას შემდეგ, რაც გამოიდარებს ლენტეხის მუნიციპალიტეტში და ზარალის ოდენობაც დაზუსტება, უკვე შესაძლებელი იქნება ინტენსიური სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყება. მადლობა, ქვემო სვანეთიდან ბოლო ინფორმაცია ხათუნა მაისურაძემ მოგვაწოდა.